მე ვაკეთებ school cards და ეხლა ვიყავით მე და ქრისტიან ბანკში ვისულები და ისეთი საყვარელი გოგო ოპერატორი, მოლორე ოპერატორი ეგრე ვთქვათ, რომ ძალიან საყვარელი გოგო ხარ თქვა და ნომერი დამიწერა რომ დამირეკე, ამ შემთხვევაში ყავა დავლიოთ და რატო იცი? კაი, ვიგონებ, ნუ. მთელ თბილისს დაურეკა და ესე მოუყვა, რომ იმ გოგომ თავის ნომერი მისცა იმისთვის, რომ არა, მე ვიტყვი რომ მე მომივა კოდი და იმან გინდა თუ არა ჩემი ნომერი, ანუ მე მაგასაც მოვეწონე მაგ გოგოსაც, უნდა ჩემთან მეგობრობა, ამ მაღაზიაში შევიდე. კოდი უნდა მოგივიდეს ნომერზე და გეღწევთ ქრისტიანს ნომერი, არა ჩემი ჩაიწერეთ, იმიტომ რომ ეს არ ამოწმებს თავის მესიჯებს თქვა და კარგია ჩავიწერე, მაგრამ აუცილებლად მოგივათო და თუ გინდა რომ ჩემ ნომერს მაინც მოგცემ და დამირეკე. ანუ ეს რას ნიშნავს? რომ მე რო გავგიჟდე გადავიერე რა საყვარელია ეს გოგო, თქვა ეს გოგო შეიძლება გადაირია ჩემზე, ეს ხო დასაშვებია სრულიად და თუ მაინც მომივა კოდი, მე მაინც დავურეკავ ამ გოგოს. ვუთხრა რომ მომივიდა კოდი. მადლობა. წამო ყავა დავლიოთ და ამოდი ჩვენთან. ანუ რა პრობლემაა? ესე უნდა დამეგობრდე ადამიანებთან. აბა როგორ? ეს თავზე არავინ არ დაგეცემა მეგობარი. ეს კაი გოგო იყო.